კახეთში ძალადობის სხვადასხვა ფორმები ფიქსირდება რასაკვირველია. Ერთი მთავარი პრობლემა ის არის, რომ საზოგადოება ხშირად ვერ არქმევს სახელს ძალადობას და ვერც ერკვევიან ძალადობის სხვადასხვა ფორმების შესახებ და ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ამ კუთხით ცნობიერების ამაღლება. Экономикури ძალადობის ხშირი შემთხვევა არსებობს, მათ შორის შრომითი უფლებების დარღვევის ფაქტებიც გვაქვს კახეთში, განსაკუთრებით ბოლო პერიოდშიც ჰქონდა ასეთი ფაქტები და მნიშვნელოვანია, რომ ყველას შეძლოს თავისი უფლებების დაცვა. Имис цодна ту ромел уцება შეუძლია მიმართოს მისი უფლების დარღვევის შემთხვევაში და ზოგადად ამ ნაბიჯის გადადგმა, იმიტომ რომ როდესაც თავის დაცვას ცდილობენ ძალადობის მსხვერპლი ადამიანები, განმეორებით კიდევ ექვემდებარებიან ხოლმე ძალადობას და ბულინგს. უკიდურესი ფორმის გამოვლინება გახლავთ ფემიციდი, რომლის თავიდან ასაცილებლადაც ვფიქრობ, რომ კარგად იმუშავებდა სწორი შეფასება რისკების. Სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს ინსტრუმენტი, რომ სწორად შეაფასოს რისკები, რომ თავიდან ავიცილოთ ლეტალური შედეგები. Ბოლო პერიოდში გაიზარდა ფემიციდის მაჩვენებელი, ზოგადად სხვა ტიპის ძალადობის შემთხვევების მაჩვენებელიც, გამოვლენის მაჩვენებელიც გაზრდილია და კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ამის პრევენციისთვის ყველაზე კარგი გზა იქნებოდა ცნობიერების ამაღლება და უწყებების კოორდინირებული მუშაობა.